ალბათ დაკვირები ხარო თქვა ბავშვი სული ქავებს ხოლმე აი ამ თავს ხან ასე მოიფხანს ხოლმე ხან ასე მოიქავებს ხან აქედან თქვა კალამს გამოიყენებს ან რაღაცას ფიქრობ რომ ალბათ რაღაცა მოკბინა და მასი აქვს ალერგიული რეაქცია ან იქნება და საჭმე იჭამა და იქნებ მასი აქვს ალერგიული რეაქცია მაგრამ არა ცდები აქ შეიძლება იყოს დაავადება რომელიც ცნობილია როგორც ტილი პედიკულოზის კაპიტის. ეს არის ჩვენი დღევანდელი თემა, რაც გულისხმობს იმას, რომ საქმე ეხება თავის არეში ტილის არსებობას. ტილი მხოლოდ ბავშვების დაავადება არ არის, სამების კომიდან რომ ხოვის ნამდვილ ხდება ჩვენ ბავშვებში. განსაკუთრებით 3-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვებში ძალიან ძალიან ხშირია და განსაკუთრებით გოგონებში ხოლმე ხშირი, მაგრამ სხვა ასაკობრივ ჯგუფშიც ხდება და ასევე ბიჭებშიც, ასე რომ ტილი მხოლოდ ეს ბავშვების დაავადება არ არის. ასე ისიც მითი არის, რომ აი ტილი გავრცელებული არის ისეთ ოჯახში, ისეთ ბავშვებში, სადაც ჰიგიენის მაჩვენებლები ძალიან ძალიან და ბარია ძალიან ცდები. შენ შეიძლება ყავს იდეალურად ჰიგიენური თქვათ ოჯახი, იდეალურად ჰიგიენური თქვათ ბავში, მაგრამ მას მაინც შეიძლება დაემართოს ტილი, რანაირად ძალიან მარტივად ტილი ვცდება სწორედ რომ მჭიდრო კონტაქტი ხდება სადაც პრო მეტი ა თქვათ თავშეყრას, თქვაზე შეიძლება იყოს თქვათ სხვაზე სკოლა, ბაღი ან სადმე სხვაგან, სადაც ბავშვები თამაშობენ ხოლმე და ერთმანეთს ეხებიან, აი ეს ადგილებს შეიძლება ძალიან მარტივად გავცდეს ერთი ბავშვიდან მეორეზე, ან ერთი ადამიანიდან მეორეზე. ეხლა ჩდება კითხვალითი ვლინდება ხოლმე, რით ვლინდება და ნახე დაგვიდი ხა. ტილის საკვები სწორედ რომ სიცხლეა, როცა ის ჩვენს თავზე მაგდება ხოლმე, ამ შემთხვევაში ის თმის გარშემო იწებს სიცხძარღვებს და ცდილობს რომ სიცხძარღვებს როგორმე მიწვდეს. და რო წვდება ამ სიცხძარღვებს გამოყოფს ნერწყს და იმ ნერწყზე გვაქვს ალერგიული რეაქცია, რაც მას ნიშნავს, რომ ჩვენ გვექავება, ხო, ეს გვექავება, ნუ არაფერი ყურადღებას ამას არ ვაქცევთ, ხო, ეს რაღაც ის აქეთ-აქეთ შვიდად მოიქავებ ხოლმე და გონიებს, რომ აი არაფერი განსაკუთრებული არ ჭირს. არა და ეს სწორედ რომ ტილის ნიშნებია. იმის გამოდა რომ პედიკულოზის შემთხვევაში ეს ქავილი ეგრევე არ ვლინდება, შენ შეიძლება დაინფიცირდე თქვა ტილით, მაგრამ ის არ გამოიწვევს ეგრევე ქავილს. ქავილი ვითარდება დაინფიცირებიდან 6-10 კვირის მერეც კი. ანუ საკმაოდ გვიან, მაგრამ თუ შენ ბავშვობაშიც ხონდა თქვა სიტყვაზე ტილი და ეხლა ისევ რეინფიცირდი, ანუ თავიდან დაგემართა, მას შეიძლება უფრო მალეც გამოვლინდეს ეს ქავილი. მე ამ ქავილს რა მოყვება ხოლმე? მოყვება ის, რომ შენ ამას ახალი ქავი პიკაპ გივითარდება ახლა უკვე ექსკორიაციები, ხომ? აი ეს კანესტიანობა ირღვევა, მე მასშრალდება ხოლმე უშუალოდ სტაფილოკოკი და მე გიჩერდება, გივითარდება პიოდერმა, ხვდები? აი გასაკუთრებით თქვა სიტყვაზე ყურის უკან ისრის არეში ხვდები, აი ბავშვი ჩახედავ ხედავ გამონაყარი აქვს ხოლმე თავის არეში, რომ თვითონ შეიტანა კანზე არსებული ინფექცია კანის ღრმა ფენებში. ანუ ის გამიდა რომ პედიკულოზი ეს არ ამხოლოდ ამხოლოდ კანის ქავილი, ეს ასევე შეიძლება იყოს სწორედ რომ კანის ჩირქოვანი დაავადების ხელშემწყობი დაავადებაც. ეხლა ჩდება კითხვა როგორ დავსვა ჩვენ პედიკულოზის დიაგნოზი. დიაგნოზი საკმაოდ მარტივი სასმელია, ის მოითხოვს უშუალოდ დერმატოლოგის შარევას, ან შეიძლება ჩვენ თვითონაც დავინახოთ ხოლმე ტილი უშუალოდ სავარცხელზე, ან შეიძლება თვითონ ადამიანის თავის არეშიც და როცა თქვა ქავილზე გამოხატული უკვე საკმარის მტკიცებულება იმისთვის რომ ჩვენ უკვე ვივარაუდოთ რომ აქ შეიძლება ნამდვილად იყოს პედიკულოზი. ეხლა ჩდება კითხვა როცა ეს პედიკულოზი არის, ჩვენ როგორ უნდა მოიქცეთ? პედიკულოზის სამართავად გამოიყენება ხოლმე პედიკულოციდები. ისინი არის n რაოდენობით. აბსოლუტურ შეხვედრ იმენაიდია რომ მეტი არ შეიძლება, მაგრამ მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ეს არის სწორედ რომ პერმეთრინის შემცველი ნივთიერებები. პერმეთრინის ბევრი ფორმა არსებობს ხოლმე, საკუთრივ გელები, ლოსიონები, პროცესები სხვა აქვს ხოლმე, მაგრამ მოდი მე გეტყვი ზოგად წეს როგორ გამოიყენო ხოლმე ისინი. ნუ ახლა საუბარია პერმეთრინის 1%-იან ლოსიონზე. საქმე რა შეიძლება ანუ ეს 1%-იან ლოსიონის შემო გამოიყენო და ტილი რომ მოიშორო თავის არეში, ან თქვათ მოაშორო ის თქვათ ყველაზე ბავშვს 2000 კინასევით, ჩვენ შეგვიძლია მოიქცეთ შემდეგ ნაირად. პირველში იბან თავს. ოღონდ თავი უნდა დაიბანო კონდიციონერისგან თავისუფალი შამპუნით. არა კონდიციონერიანი შამპუნით, არამედ მისგან თავისუფალი შამპუნით. იმიტომ რომ გოგონებს უყვართ ხოლმე კონდიციონერიანი შამპუნები და ნუ ასე იბანენ ხოლმე თავს. ეს არ არის სწორი. მაგის გარეშე. მე რაშვები, როცა ამ თავს დაიბან ხოლმე აი ამ შემთხვევაში, მე თმა უნდა გამიშაო ძალიან ძალიან კარგად. როცა შემაცა გამიშარეთ ძალიან ძალიან კარგად, აი ამის მერე უნდა დაიტანოს სწორედ პერმეთრინის ლოსიონი. თუ ეს არის საკუთრივ 1%-იანი, ის უნდა დაიტანო 10 წუთის განმავლობაში. თუ ეს არის 0.5%-იანი, შეიძლება უფრო დიდხანსაც დაიტანო ხოლმე, შეიძლება ყოველ 40 წუთიც კი. ამის მერე ის უნდა ჩამოიბანო აუცილებლად თბილი წყლით. ანუ ის გამიტომ რომ არ შეიძლება ის დატოვება ხოლმე მთელი ღამის განმავლობაში, უნდა ჩამოიშორო თბილი წყლით, უნდა ჩამოიბანო აუცილებლად და ამის მერე ისონ დაივარცხნო ხოლმე, თმა უნდა დაივარცხნო ხშირკბილებიანი სავარცხით, ოღონდ სასურველი არის ეს იყოს თქვათ სველი ვარცხნა ამ შემთხვევაში თქვენ მოაშორეთ უშუალოდ ტილსაც. აი ესე მარტივად, მაგრამ არ დაგავიწყდეთ. ეს პროცედურა შეიძლება თქვენ კიდევ დაგჭირდეთ. ანუ ის გამიტომ რომ პაციენტების ნაწილში როცა თქვათ ხდება აი ამ პერმეთრინის ერთჯერადი გამოყენება, ვერ თავისუფლებენ ისინი სრულად უშუალო ტილისგან. ამიტომ აუცილებელია და რეკომენდებული არის რომ მე-9 დღეზე ისევ გავიმეორებთ იგივე. ანუ მარტივად თქვათ ორჯერ ვაკეთეთ ამ რაღაცას. პირველ დღეს და მე-9 დღეს.
თუ არ გააკეთებ, რა მოხდება? რა უნდა მოხდეს ამ იმის გამო, რომ ვერ მოიშორებ ამ ტილის გამო, ტილს ამ შემთხვევაში, რახან მასში ვეღარ მოიშორებ, ეს ქავერც იქნება და იქნება. ანუ იმის გამო, რომ ერთ-ერთი ხშირი მიზეზი რის გამო თქვა, მკურნალობა, მაგრამ შედეგი არ აქვს, ეს არის ის, რომ არიცავენ სწორად აი ამ წესებს, ხდები, ანუ გამოყენება სწორი შამპუნისა, თმის გამშრალება, მე სწორი რაოდენობით გამოყენება, სწორი ხანგრძლივობით გამოყენება და მერისი გამეორება 9-10 დღისთვის. თუ ამას შეიძლება არ შეასრულოს, ამ შემთხვევაში თქვა, თავი დაიფიცირდები. ეხლა შეიძლება კითხო, როცა თქვა, ჩემს ბავშვს პირობითად დაიმართა ეს პედიკულოზი, ანუ საუბარია ტილზე. მე ის სკოლაში უნდა გავუშვა, რა თქმა უნდა, აუცილებლად, იმის გამო, რომ ეს არ არის მიზეზი, რომ შევავ სკოლაში არ ვაწაროთ. ესეთი რეკომენდაცია არ არსებობს, ბავშვი უნდა წავიდეს მაინც სკოლაში. უბრალოდ უნდა გახსოვდეს, რომ ოჯახის სხვა წევრებიც უნდა შემოწმდნენ ასევე ტილზეც. და თუ სიტყვაზე ეს ბავშვი წევს სხვა ბავშვს, ანუ იმიტომ, რომ სიტყვაზე ტყუპები არიან, ან თქვა დაყავს, ან ძმაყავს, მაშინ შეიძლება მასაც დაშჭირდეს გულისხმობ მის დასანძმას, აი პროფილაქტიკული კურნალობა უშვაოთ ტილზე, მაშინაც ასე შემოწმდება ამ ხრივ. ასე რომ ამდენი დაგჩები, თუ ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ ყურადღებით მოუსმენ და ასევე გაუზერებს ხებს, ასე გახსოვდეს, რომ თავის ქალბილი ეს ყოველთვის არ არის უბრალოდ რაღაცა მსუბუქი შემთხვევა. ეს შეიძლება იყოს სწორედ რომ პედიკულოზი. ჩვენ შევხვდებით მომდევნო კვირას ყოველთვის საინტერესო თემებით. აბატროებით.